კოალიცია ქართული ოცნების შტაბში გიორგი მარგველაშვილის გადადებულ ვიზიტთან დაკავშირებით პრესკონფერენცია გაიმართა. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. პრესკონფერენციას დავით დარჩიასთან ერთად კოალიციის სხვა ლიდერებიც ესწრებოდნენ. შეხვედრა ახალი სასწავლო წლის მოლოცვით დაიწყო. შემდეგ კი საუბარი 17 სექტემბრისთვის მარგველაშვილის დაანონსებული ვიზიტით გაგრძელდა. როგორც დავით დარჩიამ განაცხადა, შეხვედრა აუცილებლად შედგება, თუმცა თარიღი ჯერჯერობით უცნობია. მანამდე კი უკვე ხვალ საღამოს 8 საათზე ოზურგეთის თეატრის წინ ბერას კონცერტი გაიმართება. გედასტურებთ, რომ ეს შეხვედრა აუცილებლად შედგება ოზურგეთში და თქვი და აღვნიშნე, რომ იქნება ძალიან დიდი წარმომადგენლობითი შეხვედრა. მოგვიანებით აუცილებლად საზოგადოებას შევატყობინებთ, როდის გაიმართება ეგ შეხვედრა, რამოდენიმე დღით ადრე. ხვალ დაგეგმილია ბერას კონცერტი ცენტრში, ქალაქის თეატრალურ მოედანზე 8 საათისთვის. იმედი მაქვს, რომ დაესწრებიან საზოგადოება ჩვენი ახალგაზრდობა განსაკუთრებით. კოალიციის შტაბი საარჩევნო კამპანიას ისევ განაგრძობს. სოფლებში შეხვედრების გრაფიკი ჟურნალისტებს ამავე პრესკონფერენციაზე გადაეცათ.